წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსი ტყვეების მარგალიტების ძიება. გადაცემათა ახალი ციკლი ზალ ჯალაღონიას ავტორობით. ყოველ ოთხ შაბათს, შაბათს და კვირას. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები. ქართულ დილაში. 9:30-ზე. მეგრულ გადმოცემებსა და ზღაპრებში განსაკუთრებული ადგილი უკავია მამრობითისკესის საზარელ არსებას ოჩოკოჩს, რომელიც დაბურულ ტყეში ცხოვრობს. ოჩოკოჩი ძალიან გას ჩვეულებრივ ადამიანს, მაგრამ ის არის ტანად დიდი, ბანჯგვლიანი და დაკუნთული არსება. დამახასიათებელია მისთვის ვეება ტორსი. თავზე ქუდივით წამოცმული აქვს თხის ბეწვისნაირი თმა, ხელში უჭირავს დიდი ცული. ის ბურტყუნებს ან საზარლად ღრიალებს, წკმუტუნებს ან იცინის. მის აღნაგობაში საინტერესოა ერთი დეტალი. გოლიათს მკერდზე თმასთან ერთად აქვს გრძელი ძვლისებური წანაზარდები, რომელიც საჩეჩელს მოგვაგონებს. ის მსხვერპლს თავისი დიდი ხელებით მიიკრავს და აღსჯავს ამ მკერდის ნაწილზე მიიფლიტავს. ამასთან დაკავშირებით საინტერესო არის კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც ოჩოკოჩის თემას უფრო ფართო განზომილებას ანიჭებს. ყურადღებას იპყრობს გერმანელი არქეოლოგის ჰარლდ ჰაუტმანის მიერ ნევალი ჩორიში სამხრეთ-აღმოსავლეთ ანატოლია აღმოჩენილი საკულტო მნიშვნელობის კონე ადამიანის მაგვარი ქანდაკება. ქანდაკებას მკერდის შუაგულში აქვს დიდი ზომის შვერილი, რომლის დანიშნულებაც აზრს იძენს მეგრული მითოლოგიური პერსონაჟის ოჩოკოჩის გათვალისწინების შედეგად. ამ უკანასკნელს მკერდზე თმის საფარის ნაცვლად ჰქონდა ქვის ცულისა თუ წვეტიანი ძვლის მსგავსი შვერილი. ოჩოკოჩი თავს ესხმოდა და მკერდში იხუტებდა მის მახლობლად გამრველებს და ხოცავდა მათ. როგორც დავინახეთ, ოჩოკოჩის განრცობის არეალი საქართველოს ფარგლებს გასცდა, რაც თავისთავად მრავლის მეტყველი ფაქტია. ოჩოკოჩის ეტიმოლოგიაზე მკვლევარები დღემდე დაობენ, თუმცა ყველაზე სარწმუნო ვერსიად მაინც ვაცკაცა რჩება. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ ოჩოკოჩს ნადირთ ღვთაებას, ტყის კაცს, ვაცის ჩლიქებიანს და რქებიანს უწოდებდნენ, ეს საერთოდ სარწმუნო დებულებას ჰგავს. ფოლკლორის კალისტრატე სამუშიას აზრით, ოჩოკოჩი შეიძლებოდა წარმოდგარიყო მეგრული სიტყვიდან ოჩე, რაც დიდს, ვეებას ნიშნავს. ქართული ოჩოპინტრე და მეგრული ოჩოკოჩი ერთი სემანტიკურ არეალში ტრიალებენ. ორივეგან წარმართული გახლავთ ოჩი, ვაცი, ანუ თხა. სამეცნიერო ლიტერატურაში აღნიშნულია, რომ მეგრულში დაცული სიტყვა ოჩი, თხა უნდა მიუთითებდეს საქართველოში თხის ღმერთის ბოჩის კულტის არსებობას. თემურაზ ბატონიშვილის ცნობით, სრულიად ივერიელთა ყავთ, უძველესთა შინადროთა, უპირატესად ღმერთად ბოჩი. ივანე ჯავახიშვილის აზრით საქმე გვაქვს მეორეულ ფონეტიკურ მოვლენასთან, როცა ბ ბანი პირველადი ვინის შენაცვლებას უნდა წარმოადგენდეს. ესე იგი, თავდაპირველად უნდა ქონოდა ბოჩი, ვაცი, ვაჩი, ოჩი. ივანე ჯავახიშვილი ყურადღებას არ ამახვილებს იმ ფაქტზე, რომ მეგრულ ოჩთან ერთად გვხვდება ფორმა ბოჩიც, რაც სამეგრელოში საქონლისა და მეჯოგეების, ნადირისა და მონადირეების მფარველი ღვთაებად იწოდებოდა. საბოლოოდ, მეგრული ოჩოკოჩის ზუსტ შესატყვისად უნდა მივიჩნიოთ ვაცკაცა, ანუ ის ზღაპრული არსება და ღვთაება, რომლის სხეულის ერთი ნაწილი მამალი თხის ვაცისაა, ასკვნის ივანე ჯავახიშვილი. ასევე არ უნდა გამოგრჩეს, რომ ოჩოკოჩი ძირითადად მამრობითი სქესისაა, თუმცა შეიძლება ქარიც იყოს. ასევე აქ უნდა ითქვას, რომ ბასკურად ხის ტყავით შემოსილ ტრუბადურს, ბერცოლარს უწოდებენ ოჩოგისასაც, რაც ნიშნავს გელკაცას, ვამპირს, მაგციას. საინტერესოა ისიც, რომ ქართული ტრადიციით მაგციას, ოჩოკოც შესაწირს მიართმევდნენ ხოლმე პურ მარილსა და ციკანს.